მოგესალმები ირაკლი. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს პროექციაში ხარ სტუმრად და წინასწარ გიხდი მადლობა იმ თემებზე სასაუბროთ, რომელზეც მოვდაკვეთე პრაქტიკულად. გადაცემაში მადლობა. მაყურებელს ვეთქვი რომ დღეს პროექციის სტუმარია ბათუმის ბულვარის დირექტორი ირაკლი ჯინჭარაძე და გვისმინეთ საღამოშვიდობის კიდევ ერთხელ. სასიამოვნოა მოწვევისთვის მადლობას მოგიხდი. დარწმუნებული ვარ საინტერესო გადაცემა შედგება. ძალიან სენსიტიური თემები, ცნობიერი თემებზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა მინდა დავიწყო იმით, რომ კონკურსში რო ღებულობდი მონაწილეობას, ალბათ აცნობიერებდი, რომ საკმაოდ რთული მემკვიდრეობის თემასთან მქონდა საქმე, საკმაოდ სენსიტიურ პრობლემებზე მოგიწევდა მუშაობა და იოლი იყო შენთვის ამ გადაწყვეტილების მიღება. გადაწყვეტილებით. კი ბატონო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და აღვნიშნავ, რომ გადაწყვეტილების მიღება არ იყო მარტივი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორია მენეჯერებსაც და იმ კატეგორია ადამიანებს, რომელიც არიაზრებს რას აკეთებს. მაგრამ რაღაცილად მარტივი იყო, იმიტომ რომ მე ვიცოდი ბულვარის თლიანი სტრუქტურა. მე 2 წელი მანამ წელიწადი და 8 თვე, ზუსტად რო ვთქვათ, მუშაობდი ბულვარის დირექტორის მოადგილედ, ვიყავი ჩახედული ყველა იმ საკითხებში, რა საკითხებიც ხორციელდებოდა. და ამიტომ ჩემთვის უფრო ახლოს იყო, მაგრამ ამავე დროს უფრო საპასუხისგებლო ხდებოდა, იმიტომ რომ მე ვიცოდი რამდენი სირთულე და რამდენი გამოწვევა მედგა წინ. მაგრამ ვინაიდან ჩვენ ესეა ცხოვრება, მუშაობთ, ვითარდებით, ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ მე დღეს მაქვს ის რესურსი, რომ ბათუმის ბულვარს შეუნარჩუნო ის იერსახე და ის განსახორციელებელი რეფორმები ყველა გავატარო და ღირსეული მენეჯერი ვიყო ბათუმის ბულვარისთვის. მე გამომჩა რომ შენ პრაქტიკულად ამ წყებაში უკვე 2 წელია მუშაობ და შესაბამისად ეს თემები ყველა შენთვის ძალიან ახლო და ორგანულია. მაგრამ მოდით ჩვენ ცოტა პრობლემატურ საკითხებს შევეხოთ და მე დავიდეთ დადებითი დინამიკისკენ. ყველაფერზე მზად ვარ ვისაუბრო, იმიტომ ამჟამად ყველაზე ასე ვთქვათ შეიძლება დროში, მაგრამ სასწრაფოდ მოსაგვარებელი პრობლემები, რომელი არის შენთვის როგორც დირექტორისთვის, როგორც მენეჯერისთვის? ჩემთვის როგორც დირექტორისთვის და მენეჯერისთვის ბევრი სხვადასხვა მხრივ დავიწყე მუშაობა. არ დამიწყია მე ერთი მხრივ მუშაობა, პარალელურ რეჟიმში ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა მხრივ, ეს არის თუგინთ ინფრასტრუქტურის კუთხე, თუგინთ სამართლებრივ ჭრილში მოყვანის ყველაფრის, მაგრამ მაინც ვფიქრობ და მიმაჩნია ჩემი გამოცდილება მაძლევს მე იმის საშუალებას, რომ ხმამაღლა ვთქვა, რომ უფრო სამართლებრივ ჭრილში ვიმუშაო და მოვიყვანო წესრიგში სამართლებრივად. ეს სამართლებრივი ჭრილში მუშაობა რას მოიცავს? ახლა ის არ არის, რომ მანამდე სამართლებრივ ჭრილში არ მუშაობდა, პირიქით არაჩვეულებრივი სტაფია და იურისტები და მაგათი დახმარების და მამგუნდისთან ერთად ვაპირებ ამის ყველაფრის განხორციელებას, მაგრამ სამართლებრივ ჭრილში მე ვამბობ რას, რომ უნდა მოვიდეს კანონთან შესაბამისობაში ყველა დადგენილებები, ეს იქნება რეგულაციების სტანდარტები და უპირველესი, რასაც მე ჩემი პირველი ყველაზე თავარი ამოცანა არის, ეს არის უკვე ისევ მას სამართლებრივად და საკანონმდებლო დონეზე მოვიყვანოთ კონსერვაციის გეგმა შევიმუშაოთ. დღეს არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენ უკვე ტექნიკურ დავალებაზე ვიწყებთ მუშაობას, ასევე განვითარების გეგმა და განვითარების გეგმის, ესე ერთი სიტყვით მარტივად რო ვთქვათ, რომ საზოგადოება მარტივად გაიგოს, უნდა დავდოთ ის დოკუმენტი, რომელი დოკუმენტი ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ მომდევნო წლებში მე ვიქნები ხელმძღვანელი, თუ სხვა იქნება ხელმძღვანელი, რომ იმ დოკუმენტის თანახმად განვითარდეს ბულვარი და იმ დოკუმენტის თანახმად გააგრძელოს არსებობა და არ იყოს ის ერთი ჩემის ერთ-ერთი ხელმძღვანელის გემოვნებაზე თუ მეორე ხელმძღვანელი. რა თქმა უნდა, შეიძლება გემოვნება ჩემს შემდგომსაც გქონდეს, შეიძლება მეც ამაქვს, მაგრამ ეს არ აგვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ ესეთ სენსიტიურ, ესეთ ძვირფას ჩვენთვის კუთხეს, კვერს, ბაღს და ულამაზეს ბულვარს შევეხოთ და ჩვენ გემოვნებაზე დავაგეგმოთ. ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესო იყო რამდენიმე ასევე ძალიან საინტერესო არასამთავრობების დადებითი გამოხმაურება შენს ამთანადეობაზე დანიშვნას და ჩვენთან კომუნიკაციის შემდეგ რაღაც რეალურად უფრო დამაინტერესა მე და უფრო გადამიმაღებინა გადაწყვეტილება, რომ რაც შეიძლება ტემპში გავცნობოდი შენ პირადად შენს გეგმებს და შენი უწყების გეგმებს. რა ტიპის კომუნიკაცია შედგას შენსა და არასამთავრობო სექტორს შორის, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იდეებით და მათი კრიტიკა ძალიან ჯანმრთელია რეალურად მეტწილად. პირველ რიგში რაც მე ვიგრძენი ვისთანაც შეხვდი ეს არასამთავრობო წევრები, ვინც არის და არიან, არაც ისეთი ცოტანი არიან, რა თქმა უნდა, ვისთანაც ქონია მე შეხება, ნამდვილად დადებითი აურა წამოვიდა, იმიტომ რომ მე თვითონაც ალბათ ჭეშმარიტებასკენ მივდივარ და მივდივარ იმისკენ, ჩვენი აზრები ერთმანეთთან თანხვედრაშია. ეს ძალიან
კარგი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს იყო ის მუხტი, როდესაც მე ვიგრძენი, რომ მე მარტო არა ვარ, არის ის ადამიანები, რომელი ადამიანები ჩემსავეთ აზროვნებენ და ეს არის ძალიან კარგი ტანდემი, როდესაც აპირებ რაღაცა პროექტის განხორციელებას და გაქვს თუნდაც არასამთავრობო სექტორიდან, ასევე ხელისუფლებიდან, თავრობიდან, მინისტრიდან, თავმჯდომარედან. დღეს არის ის არაჩვეულებრივი პერიოდი, მომწიფებული პერიოდი არის, რისთვისაც ჩვენ ამდენი წელია საზოგადოება, ისინი რაზეც ჰქონდათ პროტესტი, ეს იყო რა, რომ ნუ ეხებით ბულვარს, შევინარჩუნოთ ეს იერსახე, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სიმდიდრე. მოდის მენეჯერი, მანამდეც რა თქმა უნდა მე მენეჯერებზე არ მაქვს საუბარი, ისინიც იგივეს, მაგრამ იმ პერიოდში იყო დავები რაღაცები და ვერ განხორციელდა, მაგრამ დღეს არის ყველაზე კარგად მომწიფებული პერიოდი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ პირველი ნაბიჯიდან მეორე, მესამე განვითარდეთ და დავდოთ კონსერვაციის გეგმა. კონსერვაციის გეგმა თუ არ დავდევით ჩვენ, ძალიან ალბათ პრობლემები ისევ გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენი და ჩემი თვითონაც მენეჯერის ერთ-ერთი ყველაზე დასაყრდნობი არის ეს გეგმა, ეს იქნება კონსერვაციის კონცეფციის სახით გეგმა და ასევე განვითარების რის თანახმადაც მე ჩავიხედავ და მეცოდინება რომელ წელს რა, რომელ პერიოდში რა უნდა განვახორციელო. ამიტომ როდესაც ჩვენ შევხვდით არასამთავრობო სექტორს და მე მქონდა მათთან კონსულტაციები, მათ მოისმინეს ჩემი აზრები და ჩვენი აზრები ერთმანეთს დაემთხვა. მე ამითი ძალიან მოხარული ვარ, ბედნიერი ვარ და ერთს გეტყვით რა, რო არა მაგენი მე დღეს ჩვენ ვერ შევძლებთ არსებულის განვითარებას. კონსერვაციასთან დაკავშირებით თვითონ ბევრ რჩევას მაძლევენ და ეს თვითონ როდესაც დავიწყებთ უკვე ტექნიკურ დავალებაზე მუშაობას, ამ მოკლეს პერიოდში შეიქმნება ჯგუფი, რა თქმა უნდა, მაგათაც იქნება დაკომპლექტებული და ისინი იქნებიან ერთ-ერთი მონაწილეენი ამაში, ვინც ამ ალბათ საუკუნის გეგმას დავდებთ და ეს იქნება ღირებული გეგმა. და იქნება საინტერესო არის ახალი ბულვარის თემა. გაქვთ რამე გასაგები რომ ბულვარი ერთიანობაში აღიქმება და ერთიანი მოცემულობაა, მაგრამ შენ თვითონ რას ფიქრობ ახალ ბულვარზე? ახალ ბულვარზე რას ვფიქრობ? ახალი ბულვარი არის როგორც ახლა ძველი ბულვარი, ისე ახალი ბულვარი, როგორც შულს ვერ გაყოფ ისევეა. ახლა შემმართველობაშია ახალიც, ძველიც, მაგრამ არის როგორც უფროსი შვილი, ღირსეული. მაგრამ შევთანხმდით რომ მას უფრო ალბათ შეიძლება გაცოცხლო. არის მდგომარეობა ესეთი, რომ პარალელურად კონსერვაციაზეც მუშაობთ, შენარჩუნებაზე მუშაობთ, იქ არის განვითარების კუთხით უნდა ვიმუშაოთ. განვითარების კუთხით რა არის? თვითონ დაპროექტებული არაჩვეული მე ამის წინაც რომელიღაც ერთ-ერთ ტელევიზიაში გამოცხადე, რომ ესპანელი პროექტანტის მიერ არის დაპროექტებული და მართლაც კარგი პროექტია, ძალიან ლამაზად არის ყველაფერი მოწყობილი, ერთადერთი სიცოცხლის შემატება ჭირდება, სიცოცხლის შემატებას ვამბობთ რითი, რომ უნდა იყოს ადამიანი, როდესაც შევა ლოკაციაზე, როდესაც შევა დასათვალიერებლად, მას უნდა გაუჩნდეს სურვილი, რომ თუნდაც კაფის სახით ან დასხდეს, ყავა მიირთვას, ან კიდე სხვა გასართობი ადგილები უნდა იყოს, რითიც ის შეაკავებს ადამიანს და ის ვიზიტორი არ გავა დათვალიერების შემდგომ პირდაპირ არ გადაადგილდება სხვა ადგილას და დარჩება და იმ ადგილზე ელემენტარულად ტურიზმის კუთხით რომ გავაკეთოთ ან ეკონომიკური თვალსაზრისით 10 ლარს ან ლარს მაინც დახარჯავს და იქ შეიძენს რაღაცას და რა თქმა უნდა ეს მოსაგვარებელია და განვითარდება. საკანონმდებლო პროექტზე რომელზეც აპირებთ მუშაობას, როგორც აღნიშნეთ, თემი უწყება აპირებს და მომდენეთაც მივხვდი ეს არის შენი მთავარი მესიჯი, რომ ეს განახორციელო. ავიღოთ მარტივად რომ ვთქვათ, ახლა ვისაუბროთ გასაგებენაზე, არსებობს ბულვარი და არსებობს ბიზნესი. შესაბამისად, ამათი თანხმდრას გარკვეული ტიპის პრობლემები ახლავს ალბათ, ეს ცოტა დროში გაწელილი ამბავია და ესე უცებ არ გვარდება, რამდენადაც მე ვხვდები, არის გარკვეული ტიპის პრობლემები, რომელზეც არსებობს ასევე გარკვეული ტიპის პრეტენზიები, რა უშუალოდ ბიზნესთან მიმართებაში რა ტიპის რეგულაციებს უნდა ველოდოთ. საინტერესოა იმიტომ ჩემთვის, რომ აი თუნდაც იგივე გემოვნების საკითხი, ხო? რით შეიძლება რომ ეს დარეგულირდეს? გეტყვით ახლა მაგაზე განმარტავ და როდესაც მე საერთოდ დავიწყე საუბარი, ახლა რა თქმა უნდა, მანამდეც მე გაზრები მქონდა და ეს არ არის, ეს ჩემი ხედვა არ არის, მე დღეს როდესაც ერთი თვენახევრის უკან დავინიშნე დირექტორის თანამდებობაზე, მაშინ არ წამოსულა ეს იდეები. რა თქმა უნდა, მე მანამდეც მენეჯერი ვიყავი, მანამდეც ერთ-ერთი კურატორი მოადგილე ვიყავი სხვა პროფილით და ახლა ამაზე მიფიქრია. ჩემთვის მართვა ყველა ერარქიულ მდგომარეობაში არის მოსული. რაც შეეხება ბიზნესთან დაკავშირებით რეგულაციებმა, რამაც ზოგთან სკეპტიკური შეხედულება გამოიტანა, რომ ბიზნეს შეიძლება შევაშინოთ, ბიზნესი შეიძლება შევზღუდოთ. მე ვამბობ, რომ პირიქით, თუ ჯანსაღი ბიზნესი იქნება, მათ უნდა იყვნენ ჩემი მოსაზრება, რასაც მე ვფიქრობ, იმასთან უფრო დადებითი დამოკიდებულება უნდა ქონდეთ. მე მათ თავაზობ გაზდის საშუალებას. ბიზნეს, როდესაც შენ სახელმწიფო და თუ უწყება, ან რომელშიც შენ ბიზნესი გაქვს განხორციელებული, ის გაძლევს შენ განვითარების, გაზდის, საფეხურის ასვლის საშუალებას, მე ვამბობ
ვამბობ, რომ ეს ნორმალური მისაღებია და მადლობა გადასახდელია. მე ვთავაზობ რას? მე ვეუბნები, რომ კი ბატონო, ბიზნესი საჭიროა, რა თქმა უნდა, 7 კილომეტრზე გადაშლილ ბულვარში 10,000-ობით ვიზიტორი რო ერთდროულად სტუმრობს ტერიტორიას. მე უფრო მომხრევა, რა თქმა უნდა, მსუბუქი კაფეებზე და რაც არის დღეისგამარებით უგინთ კვების ობიექტები უნდა იყოს. ამიტომ ჩვენ შევიმუშავებთ ისეთ რეგულაციებს და სტანდარტებს, რომელიც სტანდარტები და რეგულაციები ხარისხს აამაღლებს. ხარისხს აამაღლებს, სერვისს აამაღლებს და მე არ მგონი, რომ რომელი ბიზნესს შემოსულია დღეს ან შემოვა გავა ერთი და შემოვა მეორე, არ უნდა შეეშინეს ამ რეგულაციების სტანდარტების. ჩვენ ხომ მათ საიმიჯო ხომ უნდა იცოდეს მამოცემულობაში რა ტიპის ბიზნესი უნდა აწარმოოს. ხომ მუშაობთ არა? ელემენტარული დღეს რო თქვენ ბიზნეს სტანდარტი აქვს თუ გინდ კვების ობიექტში, ჩვენ რო სტანდარტს მოვთხოვთ მაღალს, იმას მოუწევს მაღალ სეგმენტ ასვლა და უფრო დახვეწა და მე ვფიქრობ, რომ ეს მისასალმებელი უნდა იყოს ბიზნესისთვის და არ უნდა იყოს შესაშინებელი, მაგრამ გარდაუვალია დღეს დადგა ის პერიოდი, დადგა ის დრო, როდესაც ჭირდება დახვეწა. იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ევროპული ქვეყანა ვარ, ჩვენ ქალაქი ნამდვილად ევროპული ქალაქია და მე დავდივარ სხვადასხვა ქვეყნებში და არ ვიცი, ბუნებით, ლანდშაფტით ვერ ჩამოუვარდება ვერაფრით ჩვენი ასროვნება. ხოთეშორის აი მოგზაურობა ახსენე და მაპატირო შეგაწყვეტინე, სანამ ჩაც კამერების წინ დავსხდებოდით, რამდენჯერმე გქონდა საუბარი და მივხვდი რომ ძალიან ინტერესით აკვირდები ხოლმე თუნდაც მოგზაურობის დროს უშუალოდ ინფრასტრუქტურული მიმართულებით სერვისის მიმართულებით ძალიან აკვირდები რამდენადაც მივხვდი და შენთვის სხვადასხვა კონტექსტში რომელი არის სამიზნე ქვეყანა სამიზნე უყურთ პრეცედენტის სახით ანუ ქვეყნები რომლებიც შენ ფიქრობ რომ შეიძლება ჩვენს ქვეყნების მოდელი რომელიც შეიძლება მოარგო ჩვენს რეალობას ბევრი ქვეყანა არის რომელიც არის მსგავსი რომელიც არის თუგით კლიმატურად თუგით ინფრასტრუქტურულად მსგავსი უფრო ევროპული ქვეყნებზე მაქვს ორიენტირი რა თქმა უნდა ჩვენ უფრო უნდა დამსგავსად ახლა მქონია ჩვენ ესეთი მსჯელობა რომ როდესაც განვითარების და კონსერვაციის გეგმაზეც დავიწყეთ მუშაობა, რომელი ქვეყნის სპეციალისტები. მე ვამბობ, რომ მაგალითად ძველი ბულვარი ვინაიდან არის დაგეგმარებული ფრანგულ ლანდშაფტზე და ფრანგულ კულტურაზე არის უფრო ლანდშაფტის კუთხით დაგეგმარებული, რა თქმა უნდა, უფრო ფრანგული კუთხით უნდა მივხედოთ იქეთ. იქეთ არის ესპანური, ამიტომ შესაძლებელია რა ორივე მხრივ ვიმუშაოთ და ესპანური და ფრანგული კულტურაც გავიზიაროთ და იმათი გამოცდილება გავიზიაროთ და კონსულტაციები მივიღოთ და იმის შესაბამისად განავითაროთ, მაგრამ მე ვამბობ რას, რომ ინდივიდუალიზმი არ უნდა დაკარგოს, არსებულზე უნდა მოვაწყოთ ყველაფერი ახლა. მაგრამ რაც თავარია, მე ვფიქრობ, რომ უნდა დავემსგავსოთ და უფრო მივიდეთ და მივიბაძოთ, ახლა ცოტა უშნოთ ჟღერს, მაგრამ უნდა გავიაროთ ის გავლილი ეტაპები, რაც გაიარა ევროპულმა ქვეყნებმა და ევროპული ბაღებისა და კულტურა უნდა შევიმუშაოთ და უნდა განავითაროთ ჩვენი ბაღი. ასევე აუცილებლად მინდა ვისაუბრო, შეიძლება ხო ცოტა გადაჭარბებულია, იმიტომ რომ ცოტა სხვა შინაარსის უწყება, მაგრამ უშუალოდ მნიშვნელოვანია გუნდი, რომელიც აკეთებს, ხო, ამ თემ პროექტს, თან ეხა მესიჯია შეტყობინება შენგან საკანონმდებლო დონეზე რიგი საკითხების შეცვლის, ეს არის საკმაოდ რთული სამუშაო და აუცილებელია ასეთ დროს გუნდი, რომელიც გიდგას გვერდით. საკადრო პოლიტიკასთან მიმართებაში, აიტოვშეთ, აპირებ გაქვს საშუალება რომ გარდა იმისა ადამიანები რომელთანაც ერთად ქმნი, მუშაობ დავიშვა კიდე ახალი ადამიანები, რომლებიც დავუშვათ ამა თუ იმ პერიოდში სხვადასხვა ეტაპზე იქნებიან ეფექტურები ამ პროექტების განხორციელების. კი, არის წესრიგში ეს მდგომარეობა, მე 2 წელი მეთქი მუშაობდი აღნიშნულ თანამდებობაზე, მოადგილის თანამდებობაზე, რა თქმა უნდა, აღნიშნულ სამსახურში და ვიცნობ ყველა კადრს არსებული რესურსი, ვის რა შეუძლია. რა თქმა უნდა, ჩვენ რეორგანიზაცია დაგეგმილია, რეორგანიზაცია განხორციელდება ბულვარის ადმინისტრაციაში. ამ ეტაპისათვის ჩვენ არ ვფიქრობთ ოპტიმიზაციას და კადრების შემცირებას, მაგრამ გადანაცვლება მოხდება. გადანაცვლება მოხდება, მე პირველივე თათბირზეც, პირველივე შეხვედრაზეც უკვე დირექტორის სტატუსით, როდესაც შევედი ბულვარში, პირველი ეკუთხარი, რომ სანამ რეორგანიზაციას ჩვენ გამოვაცხადეთ, ეს უმოკლეს დროში იქნება, ალბათ ერთ თვეში დავიწყებთ ამაზე მუშაობას, იმიტომ რომ მინდა რომ წლის ბოლომდე დარჩეს, რომ ახალ წელს უკვე შევხვდეთ ახალი სტრუქტურით, რა თქმა უნდა, ამაზე როდესაც ჩვენ ვფიქრობთ, მე პირდაპირ გავაფრთხილე, რომ შესაძლებელია რიგი კადრმა გადაინაცვლოს და უფლებამოვალეები შეიცვალოს, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ არის კადრი, რომელსაც მე უფრო სხვაგან გამოვიყენებდი ამ არსებულ რესურსს, ვიდრე დღეს არსებული ევალება და აკეთებს. ამიტომ ჩვენ უნდა
უნდა სწორად მართოს, სწორად გავმიჯნოთ და უნდა პრაქტიკული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მენეჯმენტი. თუ არ იქნება პრაქტიკული, ის ამოცანები, რაც მე დასახული მაქვს და რაც მე მიზნად მაქვს გასაკეთებლად, ის დარჩება თეორიულად. და დღეს ჩვენ საქართველოში ბევრჯერ ხედავთ და ესეც არის არასამთავრობო წევრების გაღიზიანების ისა, რომ ყველა მოვდივართ, საუბრობთ, საუბარი თეორიულად ძალიან მარტივია, მაგრამ როდესაც საბიუჯეტო სამსახურში მუშაობ, პრაქტიკულში განხორციელებაში ბევრი ბიუროკრატიულია თუ არაბიუროკრატიული საკითხები გვაფერხებს ჩვენ რიგ რაღაცეების გაკეთებას და საერთოდ თეორიულად საუბარი მარტივია. ახლა ყველაფერს მოვყვები ისეც ვიზამას, მაგრამ არ არის ეს პრაქტიკულში, მაგრამ არის ის სტაფი, ის ბორდი, რომელთან ერთადაც მე შემიძლია ვიმუშაო, მაგრამ ეს არ გამორიცხავს, რომ ჩვენ კონსულტანტების სახით ავიყვანთ სხვა სპეციალისტებსაც. მე არ მეშინია და მე ამაც შეურაცხყოფად არ მივიჩნევ ჩემს თანამშრომლებზე და ჩემს კადრზე, ისინი ჩემი როგორც ოჯახის წევრები არიან, იმიტომ რომ მე დღის მანძილზე დილას რომ მოვდივარ უთენია, ალბათ რომ შუაღამემდე სამსახურში ვართ და რა თქმა უნდა ეს შეურაცხყოფა არ არის, მაგრამ ჩვენზე გამოცდილი კადრები არიან იმ კუთხით კერძოდ სფეროების მიხედვით, თუგით ლანდშაფტის კუთხით, თუგით ინფრასტრუქტურის კუთხით, თუგით გრანტებზე ვაპირებთ მუშაობას. დროა უკვე რომ ბიუჯეტ ორგანიზაციებმა დაიწყოს გრანტებზე მუშაობა, აღარ უნდა წავიდეს ამდენი ბიუჯეტის თანხები. ასევე ვაპირებთ ჩვენ მარკეტინგული კუთხით მუშაობას სერიოზულად, იმიტომ რომ ჩვენ შემოსავალი გაგვეზარდოს და ჩვენი შემოსავალი აღარ ვიყოთ დოტაციაზე ბიუჯეტიდან. ერთხელ და სამუდამოდ შესაძლებელია რესურსით განვითარდეს სამსახური ისე, რომ ბიუჯეტიდან ნაკლები თანხები წამოიღოს. რა თქმა უნდა, ახლა დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტს შეიძლება ბულვარის ადმინისტრაცია თავის რესურსით ამ ეტაპისათვის ვერ მოიცავს იმ ხელა თანხებს, რომ მილიონიანი პროექტი, ინფრასტრუქტურული პროექტებით ჩვენი თანხით განვახორციელოთ, მაგრამ ისეც საკმარისი იქნება, რომ ადმინისტრაციის შენახვა არ მოუწევს ბიუჯეტს. ეს იქნება ერთ-ერთი ჩემი წინ გადადგმული ნაბიჯი. შეიძლება კითხების დასმის დროს არ ვარ ძალიან თანმიმდევრული, მაგრამ არ მინდა რომ ეს კითხვა დამავიწყდეს და კითხვა. ნუ ახლა შესგან როგორც მე შენ გადაცემები ვიცი, ეს არ არის გამორიცხული და როგორც იცი, მე მგონი კითხვებზე არ შევთანხმებული ვარ, სპონტანურად მედის ყველაფერი და რა თქმა უნდა. ბათუმელი სიძველი შესაბამისად გახსოვს სხვადასხვა ეტაპები ბულვარის ალბათ ღრმა ბავშვობიდანაც გახსოვს და როგორც ბათუმის რიგითი მოქალაქე ყველაზე მეტად დღეს რო შედიხარ ბულვარში რა ხდება ცუდად თვალში და რა შეცვლიდი რო შეგეძლოს ის რისი შეცვლაც ალბათ შეუძლებელია ჩემთვის ესეთი რამ რაღაცა არ არის ახლა ეს არ არის სწორი ფორმულირება შეუცვლელი არაფერი არ ყველაფერი შეიძლება რომ შეიცვალოს თუ ის შესაძლებელია და ახლა თუ ღირებულია რა თქმა უნდა არის მაშინ პირდაპირ კითხვაზე გიპასუხო, ბევრია, იცი? ბევრია, ახლა როდესაც შევდივარ და არ მსიამოვნეს, მაგალითად არ ვისურვებდი თუგინთ აღნიშნული კაფეების ვიზუალს, თუგინთ რა თქმა უნდა პირსი არის ერთ-ერთი გამოწვევა და პრობლემა რა, ეს ამ იერსახით ვერ უნდა შენარჩუნდეს და ამაზე ჩვენ ვიმუშავებთ. არის კიდე ბევრი ისეთი ადგილი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ჩვენი დონის ბულვარს არ შეშვენს. ხო, რომელმაც საზოგადოებრივი სივრცე მოკლა ესე. არ შეშვენის. არის რაღაცები, რაც შესაძლებელია, მაგრამ ჩვენ ვითარდებით, ვიხვეწებით და რა თქმა უნდა გავა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე იმიტომ აქვს იმედი და ამ ჩემი ყველა ამოცანის კიდე ესმი და ხაზი გაუსვა რა. ზვიად რომ როგორც შენ აღნიშნე რომ გუნდიო თუ შე რაც მიზანი გაქვს გუნდი თუ არ დაგეხმარება როგორ გააკეთებო ხო იგივეა ჩემთან ზემოთ ერარქიულად რო ავიდეთ მე თუ მინისტრისაგანაც და თავმჯდომარესაგანაც ბატონი თორნიკე და ბატონი ჯაბაზე მაქვს საუბარი თუ არ მექნება ეს თანხwebdriver ხო მე ვერაფერს ვერ განვახორციელებ და დღეს არის ის ეტაპი როდესაც ისინი ითხოვენ რომ დიახ პირველი გააკეთეთ კონსერვაცია დღეს შეიქმნა ახალგაზრდა გუნდი რომელიც მართავს რეგიონს და ეს ძალიან ეფექტურია და მე ვფიქრობ, რომ ამათი დახმარებითაც რა თქმა უნდა და ესეთი გუნდური იმით, ასევე საზოგადოების თანხwebdriverაც, ბულვარის ადმინისტრაციის, ზემდგომის მინისტრის, თავმჯდომარესის, ამიტომ აქვს იმედი, რომ შევა და გასასვლელი რაც იქნება ობიექტები, ისინი რა თქმა უნდა ამაზე ვიმუშავებს კომპეტენტური ხალხი და რა სახით იქნება ის იერსახე შეიცვლის, ჩანაცვლდება სხვა თუ საერთოდ გავა, ამას უკვე არ ვიჩქაროთ, მე ასე ვიტყოდი. კონსერვაციის გეგმა და თვითონ განვითარების გეგმა მოიცავს და ის კომპეტენტური ხალხი დადებს რა იქნება, მაგრამ პირველი ამოცანა რაც არის და მე ვიტყვი, რომ ბულვარის ის ძველი იერსახე იქნება შენარჩუნებული და აღდგენილი, რაც ასაღდგენი იქნება, აღდგება, რაც შესანარჩუნებელი იქნება, შენარჩუნდება და რაც გასასვლელი იქნება, გავიდეს უნდა. იმიტომ რომ ჩვენი პირველი ზოლია ქალაქის და ულამაზესი ბულვარი გვაქვს. დღეს რო ვიკვლევთ და ვეწებთ ჩვენ ხელა ბულვარი შეიძლება არის პრომინადი ბრაზილიაში და არის ქვეყნები, სადაც ჩვენზე გრძელი არის ასეერნო ბილიკები, მაგრამ
სასეირნო ბილიკთან ერთად სანაპირო ზოლზე გადაშლით, ან ბულვარის შიგნით რაც გვაქვს შიგა ალეებით და ასეთი დიდარი მცენარეებით იშვიათია. ამიტომ რაც გასასწრელია, რა თქმა უნდა, გავადა ამას ოღონდ უნდა იმსჯელოს კომპეტენტურმა ხალხმა და არა ირაკლი ჯინჭარაძემ ბულვარის დირექტორმა მხოლოდ და არა უფრო ზემოთ ერარქიულმა, იმიტომ რომ სპეციალისტებმა უნდა დადოს, ეს უნდა დადოს იმ კომპეტენტურმა ხალხმა, რომელიც უმუშავია მსგავს ბაღებში და მსგავს პროექტებში. ცოტა შორის აღნიშნე შენ რომ გასაგებია რომ პროექტები არსებობს, მაგრამ აუცილებელია რომ მოხდეს მხარდაჭერა. თუნდაც ასე თუ ისე ყავს შემდგომი ორგანოები, რომთანაც გიწევს ბიუროკრატიული თუ არაბულება მაქვს მიწევს კი არა. დიახ. ადამიანები, რომლებთანაც გაქვს ამ მიმართულებით კონტაქტი და რომლებსაც ხელისუფლებად ამა თუ იმ პროექტის ხელდასმა, ნამდვილად ადეკვატურები არიან შენს მიერ წარმოდგენილი პროექტების მიმართ. რეალურად ნება არსებობს. ხო, ალბათ ამ კითხვაზე მე წინამორბედ კითხვაზეც გაგეცი პასუხი და მაშინ რადგან ეს დაწვრილებით გაინტერესებს გავშლიმე თემას. რა თქმა უნდა ადეკვატურები არიან. ნუ არ იყვნენ ადეკვატურები, მე არ მივიღებდი გადაწყვეტილებას, რომ ამ ხელისუფალთან თუ ზემდგომებთან მემუშავა, რა თქმა უნდა. ზოგადად არსებობს ესე იგი ერთგვარი პოლიტიკა, ნება არსებობს იმისა, რომ ბულვარი შენარჩუნდეს. და მე გეტყვი რა იმ დონეზე განსხვავებულია და იმ დონეზე ტრანსფორმაცია განიცადა დღეს უკვე სახელმწიფო დონეზე ამ ახალგაზრდა გუნდის მოსვლით ყველაფერმა, რომ უბრალოდ მე ეს დაგაკონკრეტებინეთ, იმიტომ რომ ეგ არის ძალიან სასიხარულო ამბავი და ეს არის ძალიან სერიოზული მესიჯი. სასიხარულოა, რა თქმა უნდა, ირაკლი ჯინჭარაძეს ახლა რაც არ უნდა მე მინდოდეს, ახლა თუ ministri და თავმჯდომარე, რა თქმა უნდა, არ იქნება იგივე თანხმედრაში ჩემს იდეებთან ვერანაირად ვერ განვახორციელებ. ეს იქნება ჩემი მხოლოდ საუბარი და გაგრძელდება ეს საუბრები რაღაც თვეები, ხო? იმიტომ რომ საზოგადოების ნაწილი თუ მითის არასამთავრობო მიხვდება რომ ბუდიში ბატონო ირაკლი თქვენ კი საუბრობთ, მაგრამ ან ზემოთ არ გაძლევენ ამის საშუალებას, ან კიდე თქვენ ყულა საუბრობთ ამაზე და ეს ძალიან მალე დასრულდება. ამიტომ მე არ ვაპირებ მალე მე ვაპირებ მიყვანას იქამდე, სადაც შევძლებ ალბათ და ეს არის დოკუმენტალურად და რას გეტყვით, იცით, დღეს მოხსნილია რიგი კომპლექსები. ეს არის ძალიან კარგი, მე ძალიან მომწონს ეს საბიუჯეტო კუთხით. მე შევარდნაძის დროიდან მაქვს დაწყებული მუშაობა და ყველა ეს პერიოდი გავლილი მაქვს წყობების ცვლილება და თავისი მინისტრები და თავისი თავმჯდომარე და ცენტრალური ხელისუფლებაზეც და მე დღეს ვიტყოდი რომ ამ ახალგაზრდა გუნდის მოსვლით მოხსნილია ეს კომპლექტ პირიქით დღეს როდესაც შევდივართ თუგინთ მინისტრთან თავმჯდომარესთან და სწორად შეფუთული თუ არის პროექტი და წარადგენ მე ვესწრებოდი არა მარტო ჩემი წარდგენილი პროექტის კიდე სხვა უწყებების და სხვა სამსახურების როდესაც მართლაც სწორად აღიქვეს შეაფასეს მადლობაც გადაიხადეს აღნიშნული სწორი პროექტის წარდგენისთვისაც და გახარებული არიან დღეს არ არის მდგომარეობა როგორც გქონდა გარკვეული წლების უკან რომ რასაც ზემოდან გვეტყოდნენ ოღონდ სწორად იმუშავეთ პროექტი მოიტანეთ განავითარეთ და ეს მართალია ვერანაირად ვერ განვითარდება ქვეყანა თუ მხოლოდ ერთი ყველაზე იერარქიულად მაღალი გადაწყვეტავს რაღაცას პირიქით ითხოვენ და ჩვენ დავეხოთ ჩვენ იმიტომ ვართ ქვედარგოლის მენეჯმენტი რომ ჩვენ შევასრულოთ ჩვენ იდეა მივიტანოთ ჩვენ გავაკეთოთ და დღეს არის ის დრო და მე მიხარია ამისი რომ ქვემოთა რგოლის მენეჯმენტი უნდა ხმამაღლად და მკაფიოდ ქნიდეს პროექტებს და თავისი პროექტი უნდა გაიტანოს. მაშინ ხარ მაგარი, როდესაც შენ პროექტს გაიტანდეს, სწორ პროექტზე მაქვს რა თქმა უნდა საუბარი, თორე როდესაც ვერ გაიტანეს, იგი აღარ ახარ კარგი მენეჯერი, ასე ვთქვათ რა და აღარ უნდა იმუშაო და დროა რომ დღევანდელმა მენეჯმერებმაც ჩემი სახით უფრო მკაფიოდ და უფრო სწორად ვიმუშაოთ, საკუთარ თავთან ვიმუშაოთ და შევქმნათ ის პროდუქტი, რომელიც ჩვენ ქვეყანას ჩემს სახით ახლა ბულვარს განავითარებს და ერთ ნაბიჯით ზემოთ აწევს. გუშინ საერთოდ ბულვარში როგორც წესი, ყოველდღე თითქმის გავდივარ და რაღაც მონაკვეთებს რო გადიხარ, განსაკუთრებით აი სადაც გედები არის და უშუალოდ რაღაც ფრინველებია, ჩიტებია. ისეთი სასიამოვნოა რაღაც, როდესაც ქალაქს ეკუთვნის ეს ყველაფერი და შენ ამის ნაწილი ხარ. ძალიან საინტერესოა ასევე ეს კანონპროექტების სახით იდეები, რომლებსაც დარწმუნებული ვარ რომ განახორციელებ, მაგრამ ვიზუალური თვალსაზრისით რა შეიძლება რომ შეემატოს? აი მაგალითად ხდება ხოლმე მცენარეების განახლება ან დავუშვათ იგივე ახალი ბულვარის მონაკვეთი, ხო, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნე რომ საინტერესო დაგეგმარება აქვს, სივრცეა ესეთი მოცემულობა. აი მცენარეების თვალსაზრისით რაღაც ბათუმის ბულვარის მთავარი ღირებულება მე მაინც მგონია, რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა მცენარეები, რომლებიც არის ძალიან რო არა მცენარეები, რო არა ბაღი თვითონ ბათუმის ბულვარი ახლა აი თუნდაც აქ რო ვზივართ ახლა იქით რო გადიხართ არის რაღაცა საოცარი რეკრეაცია ძალიან ლამაზი თანაც დიდი
მრავალწლოვანია, ათეულობით და ასეულობით წლის არის უკვე. ამაზე იზრუნა იმ მებაღეებმა, რომლებსაც პატივიც მივაგეთ და გორდეზიანს ძეგლიც კი დაუდგით, მანამდე დალფონს დაუდგეს ძეგლი. რა თქმა უნდა, განვითარება მიდის ასევე ფიქრის და პროექტების დონეზე, ლანდშაფტის კუთხითაც. დღეს ჩვენ როგორც ყველა ვხედავთ, ბათუმის ბულვარს ხელმცენარეები არაკლია ნამდვილად არის არაჩვეულებრივი ბაღი, ასწლოვანი მცენარეები, მაგრამ აკლია რა, არის მთლიანად სიმწვანეში. აკლია ფერადი და აკლია თემატური გამწვანება. დღეს თანამედროვე თემატურ გამწვანებაში უფრო დავკონკრეტდეთ რას გულისხმობთ? ევროპაში, როდესაც შედიხართ, არის მაგალითად ბაღია, მაგრამ ბაღის ტერიტორიაზე, როდესაც გავდივართ, არის რაღაცა ლოკაცია, სადაც არის თემატურად გამწვანება გაკეთებული, სადაც არის უკვე ფერადი ყვავილები, სეზონური ყვავილები და ხო, არა მარტო სეზონური. კომპოზიციები იქნება ლანდშაფტის კუთხით, სადაც უკვე დიზაინერებმა იმუშავეს და აღქმადია. ეს არ იქნება მხოლოდ ის, რომ ჩვეულებრივად დავდგეთ მცენარე, დავდგეთ ერთწლოვანი მცენარე და ჩაიარა ადამიანმა და მოეწანა ამაზე ყვავილები. არა, თემატური იქნება, თემატურად ვიმუშავებთ ამასთან დაკავშირებით და ჯერჯერობით ვფიქრობთ, რომ ეს არის ის ადგილი, სადაც შეიძლება რომ გავამდიდროთ და ლანდშაფტის კუთხით სამი ალეა, სადაც გვაქვს შუა ბულვარში, კორტების მხარეს თუ ხართ დაკვირვებული, დიდი მინდორებია, სადაც ნაკლებად არის მცენარეები და ქალბატონმა ეთერმა დაიწყო ამაზე მუშაობა, ჩაყარა საფუძველი, რაღაც მცენარეები რიგი დაირგო და მე ვფიქრობ, რომ ამ ტერიტორიას ჩვენ პატარა მონაკვეთებს დავიწყებთ, უკვე დაპროექტებას, გავამწვანებთ ლანდშაფტის კუთხით და შემდეგ გავაგრძელებთ და იქნება ერთ-ერთი სანახაობრივი იქნება, იმიტომ რომ ადამიანი როდესაც შუალეაში ჩაივლის, არა მარტო იმით დატყვება, რომ დალაგებული და სუფთავებული და იქ დაფნები, გახუჭული პალმები, არამედ უკვე კომპოზიციის სახითაც ნახავს ლანდშაფტის კუთხით. ეხლა ერთ აუცილებლად საკმაოდ მტკივნეულ და სენსიტიურ თემას უნდა შევეხოთ. ძალიან ბევრი პრეტენზია იყო წლების მანძილზე მუსიკასთან დაკავშირებით. ნუ თავი დავანებოთ, დავუშვათ ტემპს მუსიკისას ან განწყობას, მაგრამ ეხლა მაგალითად ამ ბოლო დროს გემოვნების საკითხზე წამოვიდა ძალიან სერიოზული პრობლემა, თუმცა ძალიან რთულია ეხლა რომელიმე კაფის მფლობელს უთხრა, რომ არ დაუკრას დაბალი ხარისხის მუსიკა. რა ტიპის კონტროლია ეს უკვე მე ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ შესაძლებელია ამ კუთხით რაიმე ტიპის რეგულაცია არსებობდეს, მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ეს ძალიან კომუნისტური მიდგომა, ეხლა კომუნისტებს კი არ ვეხები, ამიტომ რაღაც ძალიან მოძველებული მიდგომაა, რომ გემოვნებაზე არ დაობდნენ, სინამდვილეში გემოვნებაზე დავობთ და გემოვნებაზე აუცილებლად უნდა ვიდაოთ, მაგრამ შესაძლებელია რაიმე ტიპის რეგულაციით დარეგულირდეს აღნიშნული პრობლემა. იმიტომ რომ რეალურად წარმოადგენს პრობლემას, მე მაგალითად ამის გამო შეიძლება ზაფხულის გარკვეულ პერიოდში მიჭირს გარკვეულ ზონებში, ბულვარის გარკვეულ ზონებში. მე საერთოდ შემოდგომაზე მიყვარს და გაზაფხულზე და ზაფხულზე, ზამთარში საერთოდ ბულვარში. მაშინ ბათუმი მე და ბულვარი ვართ, ესე რომ ვთქვა. ის არის ის ბულვარი, რაც ჩვენ ხო ეგ არის. მეც გეთახმები ზაფხულის ზამთარი ტურისტებს ღმერთმა შეარგოთ, მაგრამ ეს პერიოდი არის ჩემთვის ბულვარი. შესაძლებელია ირაკლი, მაპატი გამიგდოდა. რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ რაც სირთულე იყო შენ კითხვაში თვითონვე პასუხი გაეცი, რომ ალბათ შეუძლებელია ადამიანს ახლა მიუთითო რა მუსიკა ჩართოს და რომელი სიმღერა ან კომპოზიცია ჩართოს თავის ობიექტზე, ხო? ახლა შეუძლებელია დღეს საკანონმდებლო დონით ესეთი რეგულაცია არ არსებობს და ამისი ამბიცია ჩვენ არ უნდა გქონდეს, გინდ ირაკლი ჯინჭარაძე იქნება ხელმძღვანელი, გინდ სხვა, რომ ჩვენ უცებ მივიღებთ ისეთ რეგულაციას, რომ დავადგენთ, რომ ეს სიმღერა იქნება, ეს სიმღერა არ იქნება, ეს არასწორია. რა თქმა უნდა არასწორია და მე ამას ვერც გავაკეთებ და დასაცინი კი არა, ნუ შეუძლებელია სამართლებრივ ჭრილში ამას ვერ გავაკეთებ, მაგრამ ის რომ ამას ჩვენ ვერ გავაკეთებთ, არ ნიშნავს, რომ პრობლემა არ მოგვარდება. პრობლემის მოგვარების სხვა გზა უნდა ვნახოთ, როდესაც ჩვენ ერთი კუთხით სამართლებრივ ჭრილში ვერ გვაძლევს სამართლებრივი ჭრილი რეგულაციის მიღებას, რომ თქვენ ახლა ეს მუსიკა ჩავხდეთ, ეს სად არის ახლა არც სოფლიოში არ არის. ფიქრობთ უკვე ამოცანა. ვიცი რომ მე მაქვს პრობლემა ეს საზოგადოებას არ მოწონს ეს რაღაცა დაბალი დონის მუსიკა შევარკვათ, ვიღაცისთვის მაღალია, ვიღაცისთვის დაბალია, ვიღაცისთვის კარგია, ვიღაცისთვის არ არის კარგი. ამიტომ ვიცით რომ ამოცანა რომ საზოგადოებას ეს პრობლემა აწუხებს და მეც მაწუხებს. მე იმ საზოგადოების ნაწილი ვარ, რომელსაც ნამდვილად როდესაც თან სტუმარი გახლავს ან მარტო გადავადგილდები და ისეთი მუსიკა და ისეთი რაღაც მდგომარეობა ხდება, როდესაც ჩაივლი და არ გესიამოვნება, ეს ძალიან გულთან ხდება, თან რომ შენ მართავ აღნიშნულ ტერიტორიას.
ამაზე დავიწყეთ მუშაობა და მივედით იმასზე, რომ ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ სამხატვრო ხელმძღვანელი გჭირდებათ, რომლებიც ხელშეკრულების დადების დროს მოსთხოვს უშუალოდ მაღალი ხარისხის მუსიკის გაშვებას. ვერ ვიზამთ ზვიად, რაც არ უნდა სულიერად და გულით მინდოდეს ამისი გაკეთება, ახლა რა თქმა უნდა, დავემორჩილოთ ჩვენს კანონმდებლობას და ამას ჩვენ ვერ გავაკეთებთ, მაგრამ არის რა რეგულაციები და სტანდარტებზე მანამდე რომ ჩვენ ვისაუბრეთ, მოიცავს ბევრ რაღაცას. როდესაც ჩვენ ავწევთ, აბა შეხედე ახლა სად არის უფრო ისეთი მუსიკა, სადაც ჩვენ არ მოგწონს. უფრო დაბალი კლასის სერვისის მომსახურე კაფეებში, ხო? გვეთანხმებით ახლა, სადაც უფრო სერვისი და კლასი მომსახურეობისას და თვითონ კაფესიც ან კვების ობიექტის ან კლუბის არის მაღალი, რა თქმა უნდა, იმას ამბიცია უფრო მაღალი აქვს, უფრო ვიზიტორი სხვა ყავს გათვლილი თავისი სტუმრები და იქ მაღალია უფრო დახვეწილი მუსიკა. შეიძლება იქ ჩემთვისაც მიუღებელი იყოს, მაგრამ შედარებით დახვეწილია თუ გინდ სიმაღლის ხმის აწევის დონე. ხმის აწევას რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტში არის ეგეთი სამსახური არეგულირებს, მაგრამ თვითონ ამ ხარისხზე გემოვნებიან მუსიკაზე. ამიტომ ამბობ მე, როდესაც ჩვენ სერვისს ავამაღლებთ, როდესაც ჩვენს ტერიტორიაზე იქნება მაღალი სერვისის და დახვეწილი სერვისის მქონე კვების ობიექტები და გართობის ობიექტები, რა თქმა უნდა, ეს მოიტანს უკვე თვითონ მუსიკის დახვეწასაც, სერვისის მირთმევასაც და ყველაფერს ეს დახვეწავს. მაგრამ იმ ჭრილში რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ახლა ხვალმე მივიღებ ისეთ კანონმდებლობას, რომ თქვენ რუსული არ ჩართოთ, თქვენ ქართული ჩართეთ, ან თქვენ ჯაზი ან რაღაც ფოლკლორი, ეს აბსურდია და ეს იქნება ტყუილი, ვინც უნდა თქვას, რომ ესეთი რაღაცა შესაძლებელია მივიღოთ. მაგრამ ამბიცია გვაქვს, მოთხოვნა გვაქვს, ჩვენ დავხვეწავთ ამას, მაგრამ დავხვეწავთ იმ კუთხით, როდესაც უკვე მაღალი სერვისის და მოვთხოვთ თვითონ აღნიშნულ ობიექტებს, რომ იყოს უფრო მაღალი სერვისი და გათვლილი კაფეები და გართობის ობიექტები. რამდენი უწყება ახდენს ბულვარზე გავლენას, ანუ დაახლოებით ანუ საკრებულო იქნება, მერია იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, რა უწყებები არის, ვისთანაც არის კავშირში ბათუმის ბულვარი. ძირითადი კავშირი არის, რა თქმა უნდა, ორ უწყებასთან. ეს არის, რა თქმა უნდა, მესაკუთრე მიწისი არის მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტთან როდესაც გაქვს კავშირი, პარალელური კავშირი გაქვს საკრებულოსთანაც გვიწევს რაღაც დოზის შეხება, მაგრამ ძირითადი მენეჯმენტს მართავს ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო თავრობის საქვეუწყებო არ არის, ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო. ამიტომ ამ ორი უწყების გარეშე ჩვენ ვერ სულდგმულობთ და საერთოდ ხო, რაიმე გასხვისება არის, არ არის გასხვისება კონტრაქტს ვაფორმებთ თუ ფინანსური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ბიუჯეტის კუთხით პირდაპირ სამინისტროზე ვართ დაქვემდებარებული და ახლა როდესაც რაღაცა საიჯარო ხელშეკრულება ამ ქონებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტთან გვიწევს, იმიტომ რომ მიწა მუნიციპალიტეტის არის. პროექტები, რომლებსაც საპირებ განახორციელო, დაახლოებითი ვადები როგორ წარმოგიდგენია ირაკლი, რა პერიოდში გაიწელება ეს საკითხები და როდის შეიძლება ძალიან ადრევია ახლა მართლა ამაზე საუბარი, მაგრამ კონსერვაციის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა ვადებში შეიძლება ამოქმედდეს კონსერვაციის თემაზე, როდესაც ახლა ჩვენ დღეს ტექნიკური დავალებაც, როდესაც ხელმძღვანელს არ აქვს მომზადებული და თარიღზე იტყვი უკვე დასრულების, არასერიოზულია, მე ესე მიმაჩნია, მაგრამ ეს იქნება ადეკვატურ უმოკლეს დროებში. მე ვფიქრობ, რომ ამას დაჭირდება მაქსიმუმ 2019 წლის ზაფხულის პერიოდის ბოლომდე ალბათ ჩვენ და მე ამაყი ვიქნები და ბედნიერი ვიქნები თუ ეს მოვახერხე მაგ პერიოდისთვის დადებას, მაგრამ 2019 წელს არ უნდა გაცდეს. რა თქმა უნდა, განვითარების გეგმაც პარალელურად ძველი ბულვარის ახალ ვჭობთ ჩვენ ძველი ბულვარი, ახალი ბულვარი ცალსაკი განვითარების გეგმა გავაკეთოთ, ერთიანი გავაკეთოთ თუ როგორ გავაკეთოთ, ამაზეც მივიღეთ გადაწყვეტილებას, რომ პრაქტიკული იყოს და უფრო მოქნილი რო იყოს და იქეთ უკვე როდესაც დაიდება განვითარების გეგმა, ის უკვე წლების მიხედვით იქნება გაწერილი და გვეცოდინება, როდის რა ინფრასტრუქტურული პროექტი უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვინაიდან ველოდებით კონსერვაციის გეგმას და განვითარების გეგმას, ჩვენ 2019 წელს ინფრასტრუქტურული პროექტები საერთოდ არ გვექნება. რა თქმა უნდა, ბიუჯეტი შემცირებულია 2018 წლის ბიუჯეტთან შედარებით, იმიტომ რომ ჩვენ თავიდანვე გვქონდა ეს გათვლილი, რომ უნდა ყოფილიყო აღნიშნულ უფრო სამართლებრივ ჭრილში ემუშავა ბულვარის ადმინისტრაციას, მაგრამ რაც არის გასაკეთებელი, არც ისე ცოტა არის, ის გაკეთდება. შშმ პირებზე გვაქვს ორიენტირი, რა თქმა უნდა, ადაპტირებულ გარემოზე გვაქვს ორიენტირი, ახლა გვექნება პრეზენტაცია, საჯარო გვექნება, თან ალბათ პირველად არის ესეთი რამ, როდესაც ჩვენ პროექტანტს უკვე ხელშეკრულება გავუფორმეთ, ვინც 2019 წლის პროექტები უნდა მოგვიმზადოს და ხარჯს დაღრიცხოს საფინანსო. ჩვენ ვაკეთებთ საჯაროდ. ჩვენ ვიწვევთ ყველა იმ ჯგუფს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც არის ამ პრობლემით დაკავებული და ვისაც ეს პრობლემა აწუხებს, ჩვენ შევქმნით ჯგუფს, სადაც ისინი იქნებიან ჩართული.
ჩართული იქნებიან და მათზე მოირგებენ, იქნება ადაპტირებული, რომ ჩვენ ხედავთ, რომ რაღაცას გავაკეთებ, შემდგომ არ გაამართლა და მე პრობლემები იქნება, ბიუჯეტიდან თანხები მიდის, ჩვენ არა ვართ მდიდარი ქვეყანა, რა თქმა უნდა, ორჯერ და სამჯერ ერთ და იგივე პროექტს ვეღარ განვახორციელებთ. ამიტომ მივედით იმაზე, რომ საჯარო იყოს, ჩაერთოს ის კომპეტენტური ხალხი, ვინც მაგ თემასთან არის ახლოს და თვითონ ვისაც ეს ჭირდება უფრო ადაპტირებული გარემო, ხო? ყველას გჭირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ამიტომ ეს პრეზენტაცია იქნება ახლა საჯარო, შევხვდებით, შეიქმნება ჯგუფი, რომელიც ჯგუფიდანაც იქნება წარმოადგენელი მათაც და მივიღებთ შედეგს. მე ვფიქრობ, რომ ესეთი მიდგომით ნამდვილად მივიღებთ ჩვენ შედეგს, იმიტომ რომ ჩვენ საპლაჟო ინფრასტრუქტურას ვაკეთებთ პირებისათვის, ასევე გასახტელები იქნება, საპირფარეშოები იქნება, სადაც დედათა და ბავშვის ადგილი დღეს არ არის ბულვარში, რომ ბავშვს რაღაცა ბოდიჩდა გამოცვლა დაგჭირდეს ქუჩაში, ანუ უნდა გამოუცვალო, ან კიდე 40 გრადუსის სიცხეში საერთოდ სანაპირო ზოლზე. ამიტომ ინფრასტრუქტურული პროექტებიც იქნება ის, რაც ჩვენ გვაქვს პრიორიტეტების ყოფთ რა არის ჩვენთვის უფრო უპირველესი, სასწრაფო, რაც და დანარჩენს უკვე ვამდობთ იმ განვითარების გეგმასა და კონსერვაციას, მაგრამ მანამდე რაც ახლა საპირფარეშოს თემა არის, რომ თუ რაც არ უნდა გენერალური გეგმა გააკეთო, კონცეფცია გააკეთო, იმაშიც იქნება, ხო? ამიტომ საპირფარეშოების თემას ჩვენ არ ვაჩერებთ. ჩვენ შემოპირების თემას ადაპტირებულ გარემოზე არ ვჩერდებით, ვაგრძელებთ მუშაობას. და ბევრი სხვა პროექტებია, რომელიც მაგალითად ბულვარის იმიჯი საიმიჯოდ არის, მაგრამ პირველი რა მინდა ვთქვა, ჩვენ დავიწყეთ ბრენდინგზე მუშაობა, ეხლა ისევ ბრენდინგის კუთხითაც ვაპირებთ მუშაობას, რომ ჩვენი საიმიჯო სახე გქონდეს. ბულვარი უნდა წარსდგეს სოფლიოს წინაშე, უნდა ბულვარი უნდა იყოს აღიარებული სოფლიოს წინაშე. დღეს სამწუხაროა, როდესაც ამ ხელა და ესეთი ჩვენი განძი, რასაც ქვია ბულვარი, არ არის სოფლიო მასშტაბით ცნობადი. კი, შეიძლება ქალაქი ცნობადია, ქვეყანა უკვე გახდა ცნობადი, მაგრამ ბულვარი ცალკე ბულვარად არ მოიჩნევენ ისე და არის, იმიტომ რომ არ ჩამოუვარდება არც ეს. ამიტომ საერთაშორისო კუთხითაც ჩვენ დავიწყებთ ახლა პარალელურად მუშაობას, უკვე დავიწყეთ ერთი სიტყვით გუშინ უკვე კონსულტანტის სახითაც გვყავს გამოცდილი კადრი, რომელიც დაგვეხმარება ამ ურთიერთობებში, საერთაშორისო ურთიერთობებს, გავს ბაღებთან, სკვერებთან და ბულვარებთან დამეგობრების, იმიტომ რომ ჩვენ თუ იმათი გამოცდილება ზვიად არ გავიზიარეთ, აზრი არ აქვს. მე მინდა ერთია, მაგრამ იცი რა გინდა ზუსტად? კი, მე ვიზუალში შეიძლება მინდა რომ ეგეთი იყოს, როგორც ახლა ეს ვაშლი ან პორტოხალი, მაგრამ ეს როგორ მოვიყვანო, ხო უნდა ვიცოდე. ამიტომ ჩვენ უნდა ვიმეგობროთ, ვითანამშრომლოთ, მემორანდუმები გავაფორმოთ და ამისთვის უკვე ნაბიჯი გადადგმულია, იმიტომ რომ ჩვენ მოვიწვიეთ სპეციალისტი, რომელიც დაგვეხმარება თანამედროვე დროს გრანტებთანაც. აი ბოლო გადაცემის მიწურულს ბრენდინგი ახსენე და ბრენდინგი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, გეთახმებით, არის ალბათ აუცილებელიც არის ბათუმის ბულვარისთვის და ახსენეთ კიდე კონსულტანტი, მაგრამ არსებობს კონკრეტული ჯგუფი, ვისთანაც მუშაობთ ბრენდირების მიმართულებით თუ უბრალოდ ეს არის შიდა ჯგუფი, შიდა რესურსი გეტყვით ახლა როგორ არის კონსულტანტის სახით ჩვენ როდესაც ავიყვანთ კადრს კონსულტანტის სახით პირველი ამოცანა რა არის? იმიტომ აკყავს კადრი, რომ დაგვეხმაროს ტექნიკურ დავალებაში. ჩვენ ვიცით მიზანი რა გვაქვს, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვქონდეს იერსახე, ჩვენ გვინდა რომ შეფუთული იყოს ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც წავსგებით ევროპელი თუ გამოცდილ ქვეყნების ბაღებთან და იმასთან, ვიყოთ სწორად შეფუთული, იმიტომ რომ თვითონ ელემენტარული დღეს რომ დასერჩო Google-ში ან Wikipedia-ში ნებისმიერ საძიებოში, ბულვარზე შეიძლება ინფორმაციაც ვერ მოიპოვოთ. ახლა მიდიხარ და ეუბნები, რომ საუკუნე ნახევრის ბულვარი ვარ, 7 კილომეტრზე გადაშლილი, 100 ჰექტარზე პლაჟის ჩათვლით და უცებ ადამიანი აინტერესებს ფოტო. გასაგებია. ამიტომ ჩვენ ამასთან დაკავშირებით მუშაობთ პირველი, რომ როდესაც წარსდგებით, წარსდგეთ სათანადოდ. იმიტომ რომ გვაქვს წარსადგენი და გვაქვს პროდუქტი, რითაც ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ხო, ისე მალე გავიდა დრო, რომ მე მგონი ვერც მივხვდი და ბევრი თემა დაგვჭა კიდე გასახილველი. ძალიან დიდი მადლობა, მე ჩვენ მეპარება რომ გარკვეული პროექტების განხორციელების ფონზე აუცილებლად მოგიწევდა კიდევ ვისაუბრებ თუ ამ საკითხზე. უნდა ვისაუბროთ, საზოგადოება უნდა ჩაერთოს უფრო არის აქტიური, რა თქმა უნდა, არ ყვატიობენ არაფერს და ეს კარგია, როდესაც შეცდომას უშვებთ, იმიტომ რომ შეუცდომელი არავინ არ არის. საზოგადოებას რეაგირება როდესაც აქვს და ადეკვატურად ვიქცევით ჩვენც და იმ დროში ვაკეთებთ რეაგირებას და ნაცვალობა რომ მათ აქვთ ამისი არის საშუალება და ჩვენი ქვეყანა ვითარდება და მე მიხარია რომ ჩვენ ვართ ის თაობა რომელმაც რაღაცა ნაბიჯი და აგურს-აგური უნდა დავადგათ და შევქნათ ჩემი და შენი სტანები და კიდე ბევრი ჩვენი მეგობარი და მოქალაქეები. უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. დიდი მადლობა და წარმატებები. გაიხარე წარმატებები სასიამოვნოა.